სურსათის ეროვნულმა სააგენტომ ბათუმის მე-15 და მე-19 საბავშვო ბაღებში დარღვევები აღმოაჩინა, რის გამოც სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებს ბავშვების გამოკვება მინიმუმ ერთი კვირის განმავლობაში ხორცის გარეშე მოუწევთ. ამ დროში გადაწყდება გააგრძელებს თუ არა საბავშვო ბაღების გაერთიანება მომწოდებელ კომპანიასთან თანამშრომლობას. აქ საინტერესოა ის გარემოება, რომ იმავე დღეს სოფლის მეურნეობის სამინისტროს ლაბორატორიის მიერ აღებულმა სინჯებმა ხორცზე ბაცილის არსებობა არაჩვენა. ბათუმის საბავშვო ბაღებში ხორცის შეტანა აიკრძალა. სააღმზრდელო დაწესებულებების მენიუში აკრძალვა ერთი კვირის განმავლობაში შენარჩუნდება. მიზეზი სურსათის ეროვნული სააგენტოს ლაბორატორიული კვლევა გახდა, რომლის თანახმადაც მე-15 და მე-19 საბავშვო ბაღებში ხორცში პათოგენური მიკროორგანიზმი ლისტერია მონოციტოგენეზი აღმოჩნდა. ხორცსა და ხორცის გაყინული ნახევარფაბრიკატების შემოწმების შედეგად ბათუმის მე-15 და მე-19 საბავშვო ბაღების კვების ბლოკებიდან აღებულ ნიმუშებში გამოვლინდა პათოგენური მიკროორგანიზმი ლისტერია მონოციტოგენეზი. მე-15 და მე-19 საბავშვო ბაღების კვების ბლოკებში ლაბორატორიული სინჯები 11 მარტს აიღეს. დარღვევების შესახებ სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში ჩვენგან შეიტყვეს. ბაღში ხორცის შემოწმება მხოლოდ ვიზუალურად ხდება. დაწესებულებებში აცხადებენ, რომ ხორცის პროდუქტები სატენდერო დოკუმენტაციის მოთხოვნებს აკმაყოფილებს და მოწამვლის ფაქტები არ ყოფილა. მე არ მქონდა ინფორმაცია, დღეს თქვენგან გავიგე ეს ინფორმაცია. და ალბათ გატარდება შესაფარისი ზომები, ეს უკვე ზემდგომი ორგანოების გადასაწყვეტია, რა ღონისძიებებს გაატარებენ ამასთან დაკავშირებით. ხორცის მიღების პერიოდში ვიზუალურად ამოწმებს მედდან, მე მზარეული და რა თქმა უნდა ბაღის გამგეც. ვიზუალური შემოწმებით რამდენადაც ვიცი საქონლის ხორცში არ აღნიშნა არანაირი, ანუ ვიზუალური მხარე იყო დამაკმაყოფილებელი და რა თქმა უნდა დაგადამუშავების შემდეგაც ჰქონდა მივიღეთ ის პროდუქცია, რომელიც აკმაყოფილებს ბაღის მოთხოვნებს. სურსათის ეროვნული სააგენტოს კვლევების სიზუსტეში ბათუმის ბაღების გაერთიანებას ეჭვი არ შეაქვს. თუმცა ნატალია ზაქარიაშვილი აცხადებს, რომ სოფლის მეურნეობის სამინისტროს ლაბორატორიის მიერ აღებულმა სინჯებმა ხორცზე ბაცილის არსებობა არაჩვენა. ზაქარიაშვილის თქმით, ერთი კვირის ვადაში გაირკვევა, გააგრძელებს თუ არა ბაღების გაერთიანება ხორცის მიმწოდებელ კომპანიასთან თანამშრომლობას. ერთდროულად სინჯები იყო აღებული მე-15 და მე-19 საბავშვო ბაღიდან. ხელშეკრულება გვაქვს გაფორმებული სოფლის მეურნეობის აკრედიტირებულ ლაბორატორიასთან. აი ამ ცდების შედეგად არა მარტო ხორცი, ყველა პროდუქტი არის გადამოწმებული, საჭმელად არის ვარგისიანი. ლისტერია მონოციტოგენეზი პათოგენური მიკროორგანიზმია, რომელიც საშიში ადამიანის განსაკუთრებით ბავშვებისა და ორსული ქალების სიცოცხლისა და ჯანმრთელობისათვის.